ძეძის მოდა ნაზენნანო სამომა მختارსებას ვაციკრთა მაგიდი ერიქი ერკუ დასანო ესორეს ძეს ამარ ფორცემ სტანარ ვართაგუნ რაბუხ რაბუხ სტანალუ ამარ ეს ანგრაჟეშტე სარჯურ ტაქჯურ ევკუაშ ვეც სტარეი ვეც დაცუმენკ სარჯურ ფოქრ ტარეი ვეც ტაქჯურ ევკუაშ აინუ ჰეტევ ტაქჯურ и честно мы к Саре три бэч. Лапу. Вот. Ай, мы же вартагун и рабуха.